Dobra, chcemy mlegomanu. Trout. Salami, trout. ესე იგი თავარი ამბავი დამავიწყდა. ჩემო გია ქუთაისელი უნდა გამომეწყდა და მინდა რომ ქუთაისი მოვიკითხო. ძალიან დიდ პატივს ვცემ. შენს და ჩვენ ქუთაის და დიდი მადლობა რომ მოხვედი. რაღაც სამბობდი. რას ამბობ? ჩემ ქუთაისს კი მე კიდე მოგითხვას ვერ გადავცემ. ბოლოს რო ვიყავი ქუთაისში, იმდენი ხანი არ ყოფილვარ დედაჩემი. რომ ნახე სიმაღლეში გაზდილი მე მეჩვენა 85 წლისა. ასე მომიზია ჩასულა მეღირსა ჩემი სამსახურებიდან გამომდინარე აუცილებლად მოვიკითხავ ხალხს. ეხლა ამასთან ერთად რომ დამაყენეთ, ეხლა მე რა აზრი აქვს, ვიყო აქ თუ არ ვიყო. ესე იგი ძალიან ძალიან მიყვარხართ ორივე. ჯერ ესეთ ისეთ მიყვარხართ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი წლები გავიდა ჩვენი ურთიერთობის და მე ჩვენ ისეთ პროფესიაში ვემსახურებით რომ გინდა არ გინდა გარკვეული პერიოდი და არა ცოტა მოგვიწა ერთად რაღაცა ლუკმის გაყოფა. მოდი ასე ვთქვი და ღმერთმა კარგად გამყოფოთ, ჯანმრთელად იყავით და რაც თავარია მიზეზი ჩემ გადაცემაში მობრძანების არის ის რომ ყველა მიცის თეატრალურ წრეებში და ეხლა მინდა რომ ტელევიზიათაც კარგად დარწმუნდნენ რომ იუმორი ძალიან ჭარბად არის თქვენში. ჩემო ლაშა, რა ხდება ჩემო ძვირფასო ადამიანო შენთან თეატრში? მშვიდობა, ყველაფერი კარგად არის. ერთადერთი პრობლემა გვაქვს რომ ძალიან ბევრი ცუდის მთქმელია ჩვენზე და რატო? ბილეთები იყიდება 3 თვით ადრე. და ამიტომაც ყველა ესე უკმაყოფილო, მოდი ასე. უკმაყოფილოები არიან, კი ბატონო. ცუდის მთქმელი ცოტა. ხო, ნუ არ ბოლოს სამეგობრო მეუბნება რომ ჯუ დაგვიყვანე და მე ვთქარი აი ხლა ამ თვეში, ან შემდეგ თვეში რომ და ბოლოს. ცოცხალი მაგალითი ვარ. ხო, ხო, ვიცი შენთან თუმცა ტელევიზიით მინდა თოის დიდი მადლობა მოუხადო რომ რაღაცნაირად მაინც გამოიძებნა ორი ბილეთი თუ ადგილი თუ არ ვიცი. დიდი მადლობა ამის და წარმატებები თქვენთია, წარმატებები თქვენს და საერთოდ ჩემო გია, მოდი წარმატებები ყველა ჩვენ ქართულ თეატრს და არა მარტო ქართულ თეატრს, იმიტომ რომ ძალიან ძალიან მიყვარს ეს პროფესია და ჩვენ ყველანი მსახიობები მართლა მგონია რომ ერთადერთი ხელოვანები ვართ იმ მიმართულებით რომ მართლა სულ და გულზდევთ ამ საქმეში იმ თვალსაზრისით რომ აი დღე ღამე 24 საათი შუა დღე ქორწილი არ არის, ნაცლობა არ არის, დაგრძალვა არ არის და ამ ფაქტებით ცხოვრობთ ხო? ეს ხო არ ვიგონებთ რა. და ბედნიერები ვართ. და ბედნიერები ვართ. ბედნიერი ხართ. ცოტა კიდევაც ვართ ასე ვთქვათ ეჭვიანები, აი შენი შვილის ამბავი მახსენდება ფილმში რომ გადაიღეს და სანამ დავიწყებთ მოყევი რა. ხო, აი როგორ არის, იცი ეს პროფესია არ არის თქვა. სულ ამ ჯერ აი ბავშვი ხო 6 წლისა, შენი სისხლი და ხორცი, სადაც ეფხან იქ და გადაიღეს ფილმში. ხო. მაგრამ ხატრულ დოკუმენტურ ფილმში და ბიჭები მემუნებიან, ბიჭო, რა მაგარი თვალები აქვს, აი მაგის კრუპნიო, ყავ ჩაკხადაო რა. ისე ითამაშა ჩაკხადაო და არა გამოვედი და ქუჩაში მოვდივარ ახლა. ფიქ. რა გააკეთა ახლა ამნაი? ოწია ფოსტალიონს თამაშობთ თეატრში. დიდი ხანი არ რა უნდა დუმბაძეა ახლა, ანუ შექსპირი ხო არა, ხო არა ახჩობ ვინმეს და რამე ხო? დუმბაძეს თამაშობ ბედნიერად ხარ. მონოლოგი წავიკითხე და ტაში იყო. ისე გამიხარდა ვითომ 1000 დოლარი ჩამიდო ვიღაცა მოკან ქალიფეში და რო გამოვედი კარგი მსახიობია ერთი ძალიან რა ისე ხო მსახიობებს არ უყვართ ერთმანეთზე кайს თქმა მაგრამ გამოვედი და ბიჭო ძალიან მაგარი ხარო რა და ვითომ მე 2000 დოლარი ორი შვილი რა გიხარია რა ტაში მაგრამ გიხარია ამი ცხოვრო ბედნიერი ხარ კი ბატონო რამდე თეატრში მუშაობ ერთი ესე იგი, ვარ მოზარდ მაყურებელთა თეატრის მსახიობი. კი ბატონო. ვარ სოხუმის დრამატული თეატრის სცენის მთავარი ინჟინერი და მსახიობი. კი ბატონო. ვარ თოჯინების სახელმწიფო თეატრის სადადგმო ნაწილის გამგე, მსახიობი, ოღონდ თოჯინების თეატრები გაერთიანდა და სადაც კი პატარა კუკლია დარბის ყველა მემეტი. ამას წინ ლილიპუტი მოდიოდა და ვებდგვენი ჩემი დანახარდა. ისა ვუყურებ ყველა ჩემი მგონია. რა დავგმივარ, აი ერთთან ბავში ვარ რა. გურჯაანი ყველა ოლქიმა მიყვარს ბათუმი. იმიტომ ავტონომიური ოლქია და ის არ არის ჩვენი. მიხედონ მის თავს.
და ბედნიერ ხო? ძალიან მაგარი. მოდი დავდები მაყურებლებს. ბედნიერ ვარ. გენაცვალე, წარმატებები, წარმატებები ბიჭო, როგორც ცხოვრებაში, პროფესიაში, ასევე გადაცემაში, ახლა აგიხსნით მოკლედ თამაშის წესებს. სამი რაუნდისგან შედგება. თახაზია თამაში პირველი რაუნდი. აბა! თან გადაცემის დამთავრების შემდეგ გადმოგეცემათ სრულყოფილად თანხა, რასაც მოიგებთ. ანუ არანაცხობილ ცხოვრებას გაუმარჯოს ახალმო. ახალმო. 50 ლარიანი გახლავთ პირველი რაუნდი, მეორე რაუნდი 100 ლარიანი, ხოლო მესამე რაუნდი 200 ლარი. ეი, რუ აცხადე, მაგას იქნება რა შავი ბუღალტერია მაქვს ჩემები. დიდი ჯა გეიგო, ცოლმა ნათესავა ყველაფერი. კარგი.